სალომე ზურაბიშვილს პრეზიდენტობის ვადა 5 დღეში ეწურება. წასვლა არ უნდა. ფოტოშუის არსად არ მივდივარ, არავის არ დავტოვებ, სულ ამას მეკითხებიან და აქ ავარ და აქ ვიქნები. 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე მიხვდა, რომ ოპოზიციას ვერ დაეყრდნობა. დამარცხდნენ. ხალხმა მათ ხმა არ მისცა. ქუჩის აქციებმა დაანახა, რომ არც რადიკალების იმედი შეიძლება ჰქონდეს. მაიდანიც ჩაიშალა და ახლა როცა ყველაფერი წააგო, ჩათვალა, რომ გადარჩენის ყველა გზა ბრიუსელში მიდის. დახმარების სათხოვნელად სწორედ ევროკავშირის დედაქალაქში გაემგზავრა. თუმცა ევროპა იქ არ დახვდა. ცარიელ დარბაზში მხოლოდ ანგაჟირებული ლობისტები ისხდნენ. ამიტომაც მისი მთავარი გზავნილებიც მხოლოდ მათ მოისმინეს. ამ გზავნილებს შორის მხოლოდ ერთმა საინტერესო აზრმა გაიჟღერა. ზურაბიშვილმა განაცხადა: მე მხარდაჭერა მჭირდება ახლა ჩემს ქვეყანაში. როდესაც ყველაფერი დასრულებულია, რა სარგებლობა მოაქვს ასეთ მხარდაჭერას? მე მჭირდება მხარდაჭერა ახლა ჩემს ქვეყანაში. ამ ფრაზაში ყველაზე საინტერესოდ სიტყვა ახლა ჟღერს. სჭირდება ახლა და არა მერე. მაგრამ როდის მერე? რას გულისხმობს ზურაბიშვილი? საქართველოს დატოვებას? მაგრამ რატომ ფიქრობს, რომ საქართველოდან უნდა წავიდეს? ერთადერთი, რასაც მისგან ითხოვენ, ეს მხოლოდ კონსტიტუციის დაცვაა. პრეზიდენტობის ვადა ეწურება და ოფისი უნდა დაცალოს. ეს პოლემიკაც თავად წამოიწყო, როცა თითქმის ყოველდღე ჯიუტად იმეორებდა. მე ვარ ერთადერთი დღეს ლეგიტიმური ინსტიტუტი ამ ქვეყანაში, მე ვარ ერთადერთი ლეგიტიმური წარმომადგენელი ამ ქვეყნის, მე ვარ ერთადერთი, რომელსაც აქვს უფლება რომ დაელაპარაკოს მსოფლიოს ჩვენი საზოგადოების სახელით და მე ამას ვაპირებ და ბოლომდე ვიქნები აქა და ვიდგები აქა. სწორედ მაშინ გადაუშალეს კონსტიტუცია და ორბელიანების სასახლის დაცლა მოსთხოვეს. არავის უთქვამს ბილეთი აიღე და ქვეყანა დატოვეო. მაგრამ როგორც ამ ფრაზიდან ვგებულობთ, მაინც წასვლაზე ფიქრობს, მაგრამ ეგებ შეცდომა დაუშვა. თუმცა არა, ფროიდის თეორიის მიხედვით ეს შეცდომა კი არა წამოწდენაა. რა დროსაც ადამიანი საკუთარ ფარულ აზრებს აჩენს. ასე რომ ვნახოთ, რა გამოუჩნდა სალომე ზურაბიშვილს. რაზე ფიქრობს ის მალულად? რატომ თვლის, რომ პრეზიდენტობის ვადის ამოწურვის შემდეგ ქვეყნის დატოვება მოუწევს? ეს ისტორია 2022 წლის თებერვლიდან იწყება. რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. ომის გამანადგურებელი ტალღისგან დაცვას ყველა ქვეყნის ხელისუფლებები ცდილობდნენ. მათ შორის ქართული ოცნების ხელისუფლება. პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი იყო ერთადერთი, ვინც მეორე ფრონტის გახსნის მომხრეებს შორის დადგება. მე ვდგევარ დღეს იქ, სადაც საქართველო უნდა იდგეს. პრეზიდენტ ზელენსკის გვერდში, უკრაინის გვერდში. როცა ხალხს ყველაზე მეტად დასჭირდა პრეზიდენტის გვერდით დგომა, ის გახდება ხელისუფლებაზე ზეწოლის ინსტრუმენტი სხვების ხელში და იმას კი არ გააკეთებს, რაც ხალხს სურს, არამედ იმას, რასაც ეტყვიან. მთავარი სუფლიორები ბრიუსელსა და პარიზში სხედან, სწორედ მათ ახმოვანებს და მათ ინსტრუქციებს მიჰყვება. ამიტომაც საქართველოს კონსტიტუცია, რომელზეც ინაუგურაციის დღეს დაიფიცა, რომ დაიცავს, მისთვის აღარაფერს ნიშნავს და არღვევს. რამდენჯერაც ინსტრუქციების მისაღებად საზღვარგარეთ გამოიძახებენ, დაუფიქრებლად წავა. გადაწყვეტავს, რომ მთავრობის ნებართვა საჭირო აღარ არის. მმართველი პარტია იმპიჩმენტის პროცედურას წამოიწყებს. საკონსტიტუციო სასამართლოც იტყვის, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია და რომ უცხოური ვოიაჟებისთვის მას მთავრობის დასტური სჭირდება. საქართველოს პრეზიდენტმა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა 2023 წლის 31 აგვისტოს 1 სექტემბერს და 6 სექტემბერს საზღვარგარეთ სამუშაო ვიზიტების დროს საგარეო ურთიერთობათა სფეროში წარმომადგენლობითი უფლებამოსილება განახორციელა საქართველოს მთავრობის თანხმობის გარეშე. სასამართლო ასკვნის, რომ აღნიშნული წარმოადგენს კონსტიტუციის დარღვევას, მაგრამ მას უკვე არც საკონსტიტუციო სასამართლო აინტერესებს. ის ინსტრუმენტია, იმას აკეთებს, რასაც სხვები დაავალებენ. იმიტომ რომ ქართული ოცნება გლობალური ომის პარტიის ინსტრუქციებს არ მიჰყვება. მეორე ფრონტის გახსნა და ომში ჩართვა არ სურს. უნდა დაისაჯოს. სადამსჯელო ინსტრუმენტის როლში ზურაბიშვილი ჰყავთ. ხელისუფლების მუდმივი რყევის პროცესში ისიც ჩართეს. ასე იწყება მისი ბრძოლა საქართველოს წინააღმდეგ. ომი ხალხის დაკვეთა არ არის, მაგრამ ზურაბიშვილს არც ხალხი აინტერესებს. ბრძოლის პირველი რაუნდი სტატუსზე გაივლის. ოფიციალურად იტყვის, რომ ევროპული ვიზიტები სტატუსის ლობირებისთვის სჭირდება. სწორედ ამ ევროპული მომავლისთვის ჩავალ ბრიუსელში. თქვენთან ერთად ბოლომდე ვიბრძოლებ, რათა დავიცვა ჩვენი ევროპული მომავალი. თუმცა როცა ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე მას შესთავაზებს, ღიად მოუწოდოს ბრიუსელს მისცენ საქართველოს სტატუსი, ზურაბიშვილი გაჩუმდება
როცა შესთავაზებს ღიად თქვას, რომ საქართველოს სტატუსი ეკუთვნის, ზურაბიშვილი ისევ დუმილს აირჩევს. ბოლო ეს ქვეყანა იმსახურებს თუ არა კანდიდატის სტატუსს დღევანდელი მოცემულობით და დღევანდელი ხელისუფლების პირობებში. ქალბატონი სალომისგან მაცნობს, რომ მას არ სურს კითხვებზე პასუხის გაცემა. და მაშინ ისმის ერთადერთი ლოგიკური კითხვა. რაზე საუბრობდნენ დახურულ კარს მიღმა საქართველოს პრეზიდენტი და ევროპელი ჩინოვნიკები. პასუხი არ ექნება მანამ, სანამ მედიასთან შეხვედრის დროს არ აღიარებს, რომ საქართველოს სტატუსი არ ეკუთვნის. ერთი არის ის პირველი სტატუსის აღმოცემა, რომელიც იყო ნამდვილად და სწორედ. მე არ მიმაჩნია, რომ შეცდომა იყო. ყველა დარწმუნდება, რომ ზურაბიშვილი ევროკავშირის ქვეყნების დედაქალაქებში ქვეყნის ინტერესებს არ იცავდა. მას ამზადებინებდნენ კონფლიქტს, რამაც ქართული ოცნების პოლიტიკური იმიჯი უნდა დააზიანოს. ქართულ ოცნებასთან ერთად კი ქვეყნისაც. მაგრამ ქართულმა ოცნებამ დამსახურებული სტატუსი მაინც მოიპოვა. და მაშინ სალომე ზურაბიშვილი ახალ სცენარზე გადადის. საკუთარ თავს ოპოზიციის ლიდერად დაასახელებს. საკუთარ უფლებებს ქარტიაში გაწერს. ორბელიანების საპრეზიდენტო რეზიდენციას კი რადიკალების შტაბად გამოაცხადებს. თუმცა კონსტიტუცია მას პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას უკრძალავს. ხალხს არჩევანს. მაგრამ სუფლორებს ბრიუსელიდან ასესურთ. ერთ-ერთ პრესკონფერენციაზე აღიარებს კიდეც. ქარტიის ტექსტიც ბრიუსელთან შევათანხმეო. მე ამ ქარტიით წავედი ევროპაში, შეხვდი ყველა პასუხისგებელ პირებს. მაგრამ სტატუსის შემდეგ არჩევნებსაც წააგებს. ხალხი მხარს ქართულ ოცნებას დაუჭერს. ამიტომაც ახლა სამოქალაქო დაპირისპირებას პროვოცირებს. მაიდანის მოწყობა სურს. თანაც ამ პროცესში სკოლის მოსწავლეებსაც კი იწვევს. უნივერსიტეტების შემდეგ ახლა სკოლების დროა, რომ გამოხატონ სოლიდარობა საპროტესტო აქციების მიმართ მთელი საქართველოს მასშტაბით. სანამ ახალი არჩევნები არ იქნება, არც მშვიდობა იქნებაო გამოგვიცხადა. თავისი განცხადებებით მხოლოდ პოლარიზაციას აღვივებს. ყველას, ვინც არ ეთანხმება, პრორუსად და მოღალატედ აცხადებს. ეტყობა საკმაოდ კარგად გრძნობს რამდენ უკანონობაზე, რისკზე და უსამართლობაზე მიდის. ალბათ ამიტომაც ფიქრობს, რომ ვადის ამოწურვის შემდეგ საქართველოში ვეღარ გაჩერდება. ასეთივე ფიქრები ჰქონდა სხვათა შორის მიხეილ სააკაშვილს. როცა 2012 წელს პრეზიდენტობის ვადა ეწურებოდა. მანაც ძალიან კარგად იცოდა, რომ ჩადენილი დანაშაულების შემდეგ საქართველოში ვეღარ გაჩერდებოდა. ამიტომაც ქვეყანა ვადის ამოწურვამდე რამდენიმე დღით ადრე დატოვა. მასშტაბი, რა თქმა უნდა, განსხვავებულია და კონტექსტიც. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ პარალელს ზურაბიშვილისა და სააკაშვილის გაქცევის სურვილის მოტივებზე ვავლებთ. ზურაბიშვილს პრეზიდენტობის ვადა გასდის. პატრონები კი ლეგიტიმაციას ვერ უგრძელებენ. ქართული ოცნება ერთადერთი იყო, ვინც ზურაბიშვილს ლეგიტიმაცია მისცა. 2018 წელს მან საკუთარი ამომრჩეველი, შეიძლება ითქვას, ქუდზე კაცად იხმო, რათა პირველ ტურში ვერ გამარჯვების შემდეგ ნაცმოძრაობის თავმჯდომარის გრიგოლ ვაშაძის წინააღმდეგ მხარი დაეჭირა. მეორე ტურში საარჩევნო კამპანია საერთოდაც მართველი პარტიის ლიდერებს მიჰყავდათ. თავად კულისებში ნერვიულობდა. ასე რომ ხალხის განწყობაც კარგად იცის და ახსოვს. ისევე როგორც ოპოზიციის განწყობა ვერ დაავიწყდებოდა. ის ხომ უპრეცედენტო დაბულინგეს. ზიზღის ენაც გამოიყენეს. უწმაწური სიტყვებით და მძიმე ბრალდებებით. ქვეყნის მოღალატეების წინააღმდეგ ყოველთვის ვიბრძოლეთ. მათ შორის პირველ რიგში სალომე ზურაბიშვილის. სალომე ზურაბიშვილი არის მოღალატე, ის ვერ უნდა გახდეს საქართველოს პრეზიდენტი. აქ რა ნამუსით ხარ ჩამოსული? უნამუსო ჩათლაშქა. და ეს ხალი არის ყველაზე უფრო ველური ფანტაზიების განხორციელება ვლადიმერ პუტინის და საქართველოს დაუძინებელ მტრების. სალომე ზურაბიშვილს როგორც პრეზიდენტ საქართველოს ისტორიაში ალბათ ყველაზე უფრო როგორც ცუდი პრეზიდენტი შევა. ეს არის ერთ-ერთი პუტინის ნარატივის გამეორება, რასაც ის უკვე აკეთებს პრეზიდენტის რანგში. მე დღით ვწმუნდები, რომ ეს ხალი აუცილებლად დაასრულებს იმპიჩმენტით. მის ყოველ განცხადებას რუსეთი იყენებს თავის სასარგებლოდ. ეს არის რეზიდენტი ხალა. საქართველოს მავნებელი და ესეც კიდევ ერთი მიზეზია, რატომაც ზურაბიშვილს ქვეყნიდან წასვლა შეიძლება უნდოდეს. მან იცის, რომ თუ ლეგიტიმაცია არ ექნება და არც ანგარიშ გასაწევი ფიგურა იქნება. გიგი უგულავამ ასეთი მომავალი უკვე უწინასწარმეტყველა. სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტის ოფისიდან რომ გამოვა პოლიტიკურად 2/3-ით შემცირდება, რადგან მისი მარგი ქმედების კოეფიციენტი დაკავშირებულია მის ოფისთან, არა მარტო მის პიროვნებასთან. ეს კარგად უნდა გვესმოდეს.
თუმცა უგულავას ეს პროგნოზი ზედმეტად ოპტიმისტურიც კია. შეიძლება ითქვას, ის ორბელიანების სასახლის დატოვების შემდეგ განულდება. პრეზიდენტის ფუნქციებს ისედაც უკვე დიდი ხანია არ ასრულებს. მალე თუ უკვე არა, ვეღარც ზეწოლის ინსტრუმენტად გამოიყენებენ. ძალა არა აქვს. საბოლოოდ პოლიტიკურ გრინჩად გადაიქცა. უკვე მხოლოდ მაშინ იღიმის, როცა რამე მნიშვნელოვანს იპარავს. ქვეყანას ევროპულ მომავალს როცა პარავს. ხალხს არჩევანს. სკოლის მოსწავლეებს უსაფრთხო გარემოს. ბავშვებს საახალწლო ნაძვისხის ანთების ზეიმს. იმ ადგილას მოწყობა ამ ღონისძიების სწორედ ხვალ, სწორედ 7 საათზე, სწორედ პარლამენტის წინ ალბათ სასურველი არ არის იქ ბავშვების მოყვანა. ზეიმის გაფუჭება ადრეც სცადა. 2023 წლის 26 მაისს, მაშინ როცა ყველა საქართველოს დამოუკიდებლობას ზეიმობდა, ის ტრიბუნაზე ავიდა და კეთილი სურვილებისა და ბედნიერი მილოცვების ნაცვლად სკანდალური და შეურაცხმყოფელი ბრალდებები გააჟღერა. ჩვენი ხალხისთვის გაუგებარი და შეურაცხმყოფელია, როცა ხელისუფლება საკუთარი მოქალაქეების პატივზე და ღირსებაზე არ ფიქრობს. ხელისუფლებას ევალება პრევენცია და არასაკუთარი ხალხის მოთმინების გამოცდა. ასევე გაუგებარი გახდა ჩვენი საგარეო პოლიტიკა. კონსტიტუციაში კი ევროპაა ჩაწერილი. ყოველდღიური განცხადებები და ქმედებები კი ევროპისგან გვაშორებს და იზოლაციისკენ მივყავართ. ევროპარლამენტშიც ამ უცვლელი რიტორიკით გამოვა. ისე ვიტყვის, რომ ქართული ოცნება რუსულია, რომ ქართული ოცნების პოლიტიკური ორიენტაცია რუსულია, რომ არჩევნები რუსულად ჩატარდა და რომ ის რუსეთს ებრძვის. ფაქტობრივად ქართული ოცნების რუსული გზა არჩევნებამდე ბევრად უფრო ადრე დაიწყო, თანდათან, მაგრამ ძალიან მკაფიოდ ხდება რუსული სტილის სახელმწიფოს მშენებლობა. ჩვენ ხედავთ დაჩქარებულ პროცესს და დაჩქარებულ რუსულ გზას. საქართველოს ევროპის გლობალური ბრძოლის ნაწილია, რომელსაც რუსეთი მის წინააღმდეგ აწარმოებს. ისევ რუსეთი, ისევ ბრალდებები და სრულიად არაფერი მოლაპარაკებების გახსნაზე. რუსეთის პრორუსული, რუსეთისთვის, რუსეთში, რუსული. ბრიუსელისთვის არ უთქვამს, რომ საქართველოს და ქართველი ხალხი მოლაპარაკებების პროცესს იმსახურებს. ჩვენ უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად უნდა წავიდეთ წინ და პროცესს ნუ გააჩერებთ. ეს უსამართლობა იქნებაო. პრემიერმა ირაკლი კობახიძემ ბრიუსელს პროცესის დაძვრისკენ ღიად მოუწოდა. ზურაბიშვილს გამბედაობა არ ყოფნის. მისთვის მიცემულ დავალებას და დაწერილ ტექსტს ვერ ღალატობს. არადა აქ ხალხს ატყუებს თითქოს მოლაპარაკებების პროცესს საქართველოს ხელისუფლება ბლოკავს. თითქოს ევროკავშირზე ქართულმა ოცნებამ თქვა უარი. ბრიუსელში ევროპარლამენტარებს არწმუნებს, რომ თითქოს ხალხი ქუჩაში გაყალბებული არჩევნების გამო გამოვიდა. თითქოს ახალ არჩევნებს ვითხოვთ. საკუთარი თავისგან გაბედულ ლიდერს ხატავს. თუმცა საკუთარმა ლობისტებმაც კი მას ლეგიტიმაცია ვერ მისცეს. მით უფრო რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ დადებითი დასკვნა უკვე დადო და 26 ოქტომბრის არჩევნების შემდგარად ცნო. ზურაბიშვილმა კი საზოგადოებრივ მაუწყებელთან საუბარში გვითხრა, რა დროს ეუთოა, კრიზისია უკვეო. დრო ზურაბიშვილის წინააღმდეგ მუშაობს. ის ისტორიაში პოლიტიკურ გრინჩად დარჩება, რომელსაც ბოლოს პრეზიდენტის ინსტიტუტის მოპარვა სურდა. ამისთვის ბრიუსელშიც ჩავიდა. კიდევ ერთხელ მოითხოვა საქართველოს დასანქცირება. კიდევ ერთხელ მოუწოდა ყველას ზურგი აქციოს ქართველი ხალხის არჩევანს. კიდევ ერთხელ სცადა სისხლიანი მაიდნის სცენარის გათამაშება. იცის რომ სხვა შანსი უკვე აღარ ექნება. ამიტომაც ყველას აჯანყებისკენ მოუწოდა. ელჩებს გადადგომა მოსთხოვა, ხალხს გაფიცვა, სკოლის მოსწავლეებს ქაოსში ჩართვა. დღეს რაღაც აკეთებს. ვის ემსახურებით, რას ემსახურებით? სადახართ, ხო, წარმოგიდგენიათ, რა აბსურდში ცხოვრობთ. და თქვენ არ გიჭირთ იქ ცხოვრება, თქვენ გაქვთ დანაზოგებიც, ყველაფერი გაქვთ და იფიქრეთ თქვენს, რომელ ქვეყანას რუსეთს გინდათ ემსახუროთ. ამიტომაც აქვს ფროიდისეული წამოწდენები. ის შესაძლოა ჯერ ვერ ხედავს იმას, რაც მისმა ქვეცნობიერმა უკვე იცის. იცის, იმდენი რამე გააფუჭა. ისე ითამაშა ხალხის ინტერესებით, რომ ქვეყნის დატოვებაზე ფიქრობს. ზურაბიშვილის წამოწდენები ამით აქ სულაც არ სრულდება. რამდენიმე დღის უკან მან თბილისის არჩეულ მერს კახა კალაძეს ეგრეთ წოდებული მერი უწოდა. ესეც მისი ქვეცნობიერი იყო. უაზრო რაღაც პროვოკაციით, რასაც გვიწყობს ქალაქის
ეგრეთ წოდებული მერი. კახაკალაძე მერათხომ 2021 წელს აირჩიეს. მაშინ სალომე ზურაბიშვილს არჩევნების შედეგები ეჭვის ქვეშ არ დაუყენებია. თავად ეს ფაქტი ზურაბიშვილის განწყობას გამოხატავს. საკუთარი თავის გარდა მისთვის სხვა ყველა და ყველაფერი მიუღებელია. ეს ბევრჯერ გამოჩნდა. პირველად მაშინ, როცა დიასპორის ფორუმზე დიდ სკანდალს ატეხავს. შეხვედრის ორგანიზატორებს და ხელისუფლების პროტოკოლს მისთვის შერჩეულ სკამს დაუწუნებს. ისე გაბრაზდება, რომ პროტესტის ნიშნად შეხვედრასაც კი დატოვებს. მე არაფერი არ მწყინს დიდი ხანია ამ ქვეყანაში და ამითი ვერავინ ვერ მაწყენს. მაგრამ მე ამ ადგილს დავტოვებ სხვა მოვა და ეს ადგილი არის პრეზიდენტი. მარტივად რომ ვთქვათ, ეს სკამი ჩემი პრეზიდენტობის შესაფერისი არ არისო. მე საკუთარ თავს რუსეთთან მებრძოლ ლიდერად შერაცხავს. შემდეგ საკუთარ თავს ერთადერთ ლეგიტიმურ მმართველად დაასახელებს. ბოლოს იტალიის პარლამენტში ჩართვის დროს საერთოდაც იტყვის, რომ ამ ქვეყნის სახე და სიმბოლოა. საწყენია, ფროიდი რომ ცოცხალი იყოს, კიდევ ერთ უნიკალურ ეგზემპლარს დააკვირდებოდა. და ვინც ის კიდევ რა გენიალურ აღმოჩენას გააკეთებდა. ფროიდი დიაგნოზს უშეცდომოდ დასვამდა. ზუსტად იტყოდა, რატომ ფიქრობს ზურაბიშვილი ქვეყნის დატოვებაზე. რა შიშები ახდენს მის გადაწყვეტილებაზე გავლენას. უკანონობის ნიშნები კი მის გეგმებში უკვე იკვეთება. ჯერ კიდევ გუშინის ოპოზიციასთან ერთად ახალი არჩევნების გამოცხადების მექანიზმებზე მსჯელობდა. თუმცა როგორც ჩანს, ტოპ-თავებთან ერთად სათათბირო დარბაზში რამდენიმე გონიერი თავიც იყო. ალბათ მათ ააღებინეს ხელი ზურაბიშვილს ამ უკანონობისგან. სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით ჩვენი ინფორმაციით ახალი არჩევნების გამოცხადებას აპირებდა, თუმცა შეეშინდა დაჭერის. ასევე 29-ში აპირებდა, რომ არ დაეტოვებინა შენობა და ასევე შეეშინდა დაჭერის. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ეს თქვენი ინფორმაცია, თქვენი წყაროა. რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამასთან დაკავშირებით? ჯერთიც არავის ამ ქვეყანაში არც დაჭერის და დაპატიმრების არ ეშინია. რა სერიოზული პასუხი შეიძლება გაგცეთ? არ ვიცი, სხვას ვერაფერს ვერ გაგცემ. არ ვიცი, ცოტა არასერიოზულია აქ საუბარი. არ ვიცი, ჯერ როგორ უნდა გამოეცხადებინა პრეზიდენტს არა აქვს ამის უფლებამოსილება დღეს გამოაცხადოს არჩევნები. მე არა მაქვს ნამდვილად არანაირი ინფორმაცია იმის თაობაზე, რაც თქვენ მითხარით. ქალბატონი პრეზიდენტი, მე ვფიქრობ, არიხებს უკან არასდროს თავისი პოზიცია გამოხატოს, თავისი პოზიცია ხალხს უთხრას, გააგებინოს და ხა მე როგორ შეიძლება ვიყო ამ შემთხვევაში რაღაცის გამხმოვანებელი. ჩვენი ინფორმაციით სალომე ზურაბიშვილი გეგმავდა ახალი არჩევნების დანიშნვას და არ მაქვს ეგ ინფორმაცია. პრემიერმა ირაკლი კობახიძემ იმედი გამოთქვა, რომ ზურაბიშვილს გონიერება ეყოფა და სისხლის სამართლის დანაშაულს არ ჩაიდენს. პრეზიდენტის შესაბამისი გადაწყვეტილება, განცხადება იქნებოდა სრულად კომიკური, თუმცა კომიკურთან ერთად ეს იქნებოდა სისხლის სამართლის დანაშაულიც. სისხლის სამართლის კოდექსში არის შესაბამისი ჩანაწერები, რომლებიც ასეთი ქმედებისთვის ითვალისწინებს მრავალწლიან სასჯელს. გამოდის, რომ ზურაბიშვილი ფიქრობს გარისკოს და ჩაებას Deep State-ის სცენარში, თუ უარი თქვას უკანონო გეგმებზე და წავიდეს. არჩევანის გაკეთებისთვის მას მხოლოდ რამდენიმე დღე დარჩა.